Dokumentary Filmebis Kinofestivali, Sinedok Tbilisi, agrzelebs ghiatsis khvesh kinochvenebebs. Gushin filmis sakhelzodebit Patara katsi dro da trubaduris chveneba gaimarta. Premieras estreboda avtori da rejisori Ineke Smitsi, romelits specialurat kinochvenebistvis Holandiidan chamovida. Namushevris avtori politikuri propagandis migma dokumentari mkhatruli da animatsiuri kinos sherzqmit stilobs aghzeros abkhazetshi mtskhovrebi adamianebis qoveldghiuroba. Dokumentary filmebis moqvar Kinofestivali nachwa 30 septembrande Driving Kinoteatrshi sheuzliet. Nishelomania ეს ძალიან რომ საქართველოს ნაშვენები იყოს ფილმები რომლებიც მოგითხრობენ გვიჩვენებენ თუ რა ხდება დღეს აფხაზეთში ანუ არა იმ კადრებს რასაც მაყურებელი შეჩვეულია სულ ომი ან პოლიტიკური დატვირთვით არის ეს ყველაფერი რაც დღევანდელმა მაყურებელმა იცის მაგრამ ჩეულებრივი ყოველდღიური ცხოვრება რომ დავიგოთ რა არის რა ხდება და სხვა თვალით შეხედოთ იქ აურ თქვა ცხოვრებას რაც შეეხება ფესტივალს გრძელდება ამ პანდემიის პირობებში სამწუხაროდ პანდემია მატულობს მაგრამ როგორღაც ვცდილობთ და ვახერხებთ რომ მოვერგოთ ამ სიტუაციას ხელოვნებით გაკეთებული რაღაც სიკეთე და სილამაზე დაახლოებს ჩვენ ძმურ ხალხებს და ალბათ რაღაც ალაში არის ალბათ გასაღები იმისა რომ ჩვენ ისევ ერთად ვიყოთ ესეთი თემა რასაც აფხაზეთი ქვია და ეს დიდი ტკივილი ამდიმა ტკივილა მომიყვანა აქ. Many conflicts all over the world. ბევრი კონფლიქტია მსოფლიოში, ინტერნეტი, მიგრაცია. მე ვფიქრობ ადამიანების უმეტესობამ არ იციან თავიანთი სამშობლო და უმრავლესობას ენატრებათ სახლი. ეს არის აბსტრაქტული თემა და მინდოდა მიმეცა კინემატოგრაფიული სახე. ამიტომ გადავწყვიტე და გადამეღო დოკუმენტური ფილმი აფხაზეთში. აფხაზეთი არის ნაწილი სამხრეთ კავკასიის. აქ ცხოვრობს შერეული ხალხი, მულტიკულტურული საზოგადოება, ბევრი განსხვავებული ადამიანი. Ახლა რეკლამა